ჰარი. საჭესთან დაჯექე. გამარჯობა ბიჭებო. აბა რა ხდება? გასაგებია. ეს ჩემთვისაა? ოჯახებზეც გავდივართ? კიდია შენი ოჯახი. რიჩის შვილი გაუჩინარდა. თვალი თვალით წინ. გასაგებია. მაგრამ უფლებას არ მოგცემთ, რომ ჩემს ოჯახს რამე დაუშავოთ. გეყოფა ლაპარაკი. შენი იარაღიც არ გაქვს. მართალი ხარ, მაგრამ აი რა მაქვს. ჩემი გესმის კონრად? ძალიან კარგად, ჰარი. ძალიან კარგად. ასე რომ დაფიქრდი. შეგიძლია სასხლეც გამოკრა თითი, მაგრამ გარანტიას გაძლევ, სანამ სახლში დაბრუნდები, შენი მეგობარი სონია ტემზაში იტივტივებს შენი ძვირფასი კი, რა ქვია? ფრეშესი? გაგიმართლებს თმის ღერს მაინც თუ იპოვე, ან თუნდაც კბილს. ყველა ამ დროისთვის თქვენი დედები, მამები, ძაღლები, კატები, ოქროს თევზები, ყველაფერი რაც გაგაჩნიათ.